თბილისის საქალაქო სასამართლომ სრულად გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და ახალციხის კლინიკა იმედის ექთნის მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმეზე. გამოძიებისათვის ცრუ ინფორმაციის მიწოდების ფაქტზე სამი ბრალდებული დამნაშავეცნო. სასამართლომ სასჯელის სახით და ზომად ორ ბრალდებულს სამ-სამი წლით, ხოლო ერთს ორი წლითა და ექვსი თვით თავისუფლების აღკვეთა განუსაზღვრა. ორი ბრალდებული სასამართლო დარბაზში დააკავეს, ხოლო ერთი ბრალდებულის მიმართ გამოცხადდა ძებნა. სასამართლოში გამოკვლეული მტკიცებულები დადასტურდა, რომ ახალციხის კლინიკა იმედის ექთნის მეგი ბაქრაძის გარდაცვალების საქმეზე მოწმის სტატუსით გამოკითხვისას კლინიკის ექიმმა, ექთანმა და რეანიმაციული განყოფილების უმცროსმა ექიმმა ხელი შეუშალეს მართლმსაჯულებას და ექიმისათვის პასუხისმგებლობის არიდების მოტივით გამოძიებას ცრუ ინფორმაცია მიაწოდეს. გამოკითხვისას ბრალდებულებმა განაცხადეს, რომ იმუნიზაციის შემდგომი დაყოვნების ოთახში მყოფი მეგი ბაქრაძის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შემდეგ იმუნიზაციის ექიმმა მათი თანდასწრებით პაციენტს ადრენალინი გაუკეთა, თუმცა გამოძიებით დადგინდა, რომ სინამდვილეში ბრალდებულს დაზარალებულისათვის ადრენალინი არ გაუკეთებია. Клиника Имедис ектнис Меги Бакрадзис гардацвалების საქმეზე გამოძიებისთვის ცრუ ინფორმაციის მიწოდების ფაქტზე სამი ბრალდებული დამნაშავედ ცნო. გამოკითხვისას ბრალდებულებმა განაცხადეს, რომ იმუნიზაციის შემდგომი დაყოვნების ოთახში მყოფი მეგი ბაქრაძის ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შემდეგ იმუნიზაციის ექიმმა მათი თანდასწრებით პაციენტს ადრენალინი გაუკეთა. თუმცა გამოძიებით დადგინდა, რომ სინამდვილეში ბრალდებულს დაზარალებულისთვის ადრენალინი არ გაუკეთებია.